ეროვნულ ბიბლიოთეკაში და თუ შეიძლება რომ მოგვახსენოთ აი. კი ბატონო, გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ეროვნულ ბიბლიოთეკაში ერთი მნიშვნელოვანი სიახლე რაც დავიწყეთ, ეს არის აქტიური მუშაობა ემიგრანტულ ლიტერატურაზე და ზოგადად ემიგრანტულ მემკვიდრეობაზე და ამ ხრივ ჩვენ ვაპირებთ უახლოეს მომავალში უკვე შეგულებული გვაქვს დარბაზი გავხსნათ ემიგრანტულ ლიტერატურის კუთხეების დარბაზი. ერთი მხრივ ეს იქნება სამკითხველო, მეორე მხრივ ეს იქნება საგამოფენო ტიპის დარბაზი და ჩვენ მუშაობთ თითქმის ყველა პერიოდის ემიგრაციაზე. მოგეხსენებათ, რომ ემიგრაციები როგორც ასეთი რატომღაც ესე ვთქვათ მასშტაბურად არაზრუსაყოფილა განხილული ქართულ სააზროვნო სივრცეში და ყოველთვის ფიქრობდნენ რატომღაც რომ ემიგრანტები იყვნენ მხოლოდ და მხოლოდ ნოე ჟორდანიას მთავრობის წარმომადგენლები. ეს ბუნებრივია, არის მცდარი მოსაზრება და შესაბამისად სწორედ ამ მოსაზრების გასაკარცხლებლად ჩვენ ჰქონდა პირველი მნიშვნელოვანი ვიზიტი კიევში, სადაც შევეცადეთ, რომ ვთქვათ ვახტანგისეული ემიგრაციის ვთქვათ რაღაც ტიპის მასალების მოძიება დაგვეწყო და ვთქვათ უკვე აქტიურად მუშაობთ რამდენიმე შთამომავალთან, ასევე მკვლევარებთან, რომლებიც აქტიურად მუშაობენ თვითონ უკრაინაში, გულისმობ უკრაინელებს და ამასთან დაკავშირებით უფრო დეტალურ ინფორმაციას ბუნებრივია ცოტა უფრო მოგვიანებით მოგახსენებთ. რაც შეეხება კიევის ვიზიტის უმთავრეს შედეგს, ჩემი აზრით და ალბათ ეს ამას თქვენს გაიზიარებთ, არის ის, რომ ჩვენ მივაღწიეთ იქაურ სათვისტომოსთან ერთად, არის ასეთი სათვისტომო გეორგიკა, ყველაზე მასშტაბური სათვისტომო, რომელიც აერთიანებს ძალიან ბევრ ქართველს, რომელიც უკრაინის ტერიტორიაზე ცხოვრობს და ასევე კულტურის ცენტრთან ერთად, რომელიც ბუნებრივია არის ერთ-ერთი მთავარი თავშეყრის ადგილი იქაური ქართველებისთვის. ჩვენ ძალიან მალე სექტემბრისთვის უკვე გავხსნით ბიბლიოთეკას კიევში, ქართულ ბიბლიოთეკას და ამის ერთ-ერთი დამფუძნებელი ბუნებრივია იქნება საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, რომელიც წიგნებით მოამარაგებს აღნიშნულ დაწესებულებას და არა მხოლოდ წიგნებით, არამედ ჩვენ შევეცდებით, რომ ვთქვათ გაუშვათ რამდენიმე ჩვენი თანამშრომელი, რომელიც ბიბლიოთეკის მოწყობაში დაეხმარება. მოგეხსენებათ, რომ ბიბლიოთეკა მხოლოდ წიგნების საცავი არ არის, მას აქვს საკუთარი სპეციფიკა, უნდა მოხდეს რაღაც ტიპის კატალოგიზაცია და ასე შემდეგ და ჩვენი თანამშრომლები დაეხმარებიან ამაში და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით შემოდგომის შუა ხანებისთვის ჩვენ გვექნება ძალიან კარგი, არც ვთლად დიდი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც საინტერესო ბიბლიოთეკა კიევში, რომელიც ერთი მხრივ წაადგება თავის მხრივ თავისთავად ქართველ ვთქვათ დიასპორის წარმომადგენლებს, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ შევეცდებით, რომ იქ იყოს ბილინგური ტიპის გამოცემები, თუნდაც რუსული გამოცემები, უკრაინული გამოცემები, რომელიც საქართველოს შეეხება და ამით ვთქვათ დავაინტერესოთ უშუალოდ უკრაინელი ადამიანები, რომლებიც ასე თუ ისე რაღაც ვთქვათ აქამდეც გამოხატავდნენ ინტერესს ქართული კულტურისადმი და ესეც ალბათ დამატებითი ერთგვარი ვთქვათ კარგი ამბავია, რაც ამ ბიბლიოთეკას ახასიათებს. გარდა უშუალოდ ვთქვათ ბიბლიოთეკის მოწყობისა, ეს ცენტრი გადაიქცევა თავისთავად ქართველი მწერლების წიგნების პრეზენტაციის ადგილას. ეს მოხდება ვთქვათ დისტანციურად ხან რიგ შემთხვევაში, როდესაც ახალ წიგნებს გააგზავნიან და თვითონ უშუალოდ კულტურის და ვთქვათ ეს ცენტრი მოაწყობს პრეზენტაციას, მაგრამ რიგ შემთხვევებში ჩვენი ერთობლივი ძალები ჩვენ შევეცდებით, რომ გაუშვათ ქართველი ავტორები გამომცემლობებთან ერთად, ბუნებრივია და მათთან შეთანხმებით, და იქ ჩაატარონ შეხვედრები კულტურის ცენტრს. გააქვს უკვე ამის გამოცდილება და თქვათ დათო ტურაშვილის ერთ-ერთი წიგნის პრეზენტაცია უკვე იყო და უახლოეს მომავალში სექტემბრისთვის გვეგმავთ სხვა წიგნების პრეზენტაციასაც, რაც ბუნებრივია გახდის ბიბლიოთეკას გაცილებით ცოცხალ ადგილად შექმნის და შესაბამისად მეტი ინტერესი ექნება ქართველი თქვათ დიასპორის მხრიდან და არა მარტო. ბუნებრივია თქვათ აი ეს პროცესი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, არ გვინდა შემოიფარგლოს, ანუ ქართული წიგნის პოპულარიზაცია მხოლოდ აი ამ კონკრეტული ადგილით და ჩვენ ორ დაწესებულებასთან ასევე გავმართეთ მოლაპარაკება. ერთი არის იქაური პარლამენტის ბიბლიოთეკა, რომელიც ასევე გახსნის ქართული ბიბლიოთეკის, ქართული წიგნის დავარქვა და ასე უფრო ზოგადად კუთხეს იქაურ ეროვნულ ბიბლიოთეკაში. იქ იქნება წარმოდგენილი
ძირითადად თქვათ საინფორმაციო ტიპის ლიტერატურა საქართველოსი, ასევე ლექსიკონები, რომელთა სიმცირესაც განიცდიან, როგორც გითხრეს მათ თქვათ ამ კონკრეტულ შემთხვევაში და შესაბამისად ეს იქნება ერთი პატარა ბუნებრივია მხოლოდ სტენდის სახით, მაგრამ მაინც თქვათ საინტერესო და მნიშვნელოვანი კუთხე უკრაინულ სივრცეში ქართული ლიტერატურისა და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ისიც და ეს უნდა აღინიშნოს რომ 4 აგვისტოსთვის ტარდება ძალიან დიდი ღონისძიება დავით გურამიშვილისადმი მიძღვნილი ქალაქ მირგოროდში თქვენ მოგეხსენებათ რომ მირგოროდი არის ერთგვარად დავით გურამიშვილის ქალაქი იქიდან გამომდინარე რომ მისი სამარე ამჯერად არის მირგოროდში და ასევე არის თქვათ მისი სახლმუზეუმიც და ბიბლიოთეკაც რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ვფიქრობთ რომ არ იყოს ეს ადგილი მხოლოდ თქვათ უკრაინული ზრუნვის ობიექტი, იმიტომ რომ აქამდე ესე იყო როგორც წესი, რომ თქვათ უკრაინელები ზრუნავდნენ ამ ქალაქზე და მეტნაკლებად თქვათ ქართული ხელი აკლდა და შესაბამისად ჩვენ შევეცდებით რომ იქ გავხსნათ ასევე კუთხე და ასევე თქვათ აქტიურად მოამარაგოთ წიგნებით უშუალოდ პოლტავის ემიგრაციაზე ცოტა უფრო დაწვრილებით ლევანი გესაუბრებათ. ლევან. ლევან თაქთაქიშვილი департаментის დირექტორი. ცოტა გამოიწიეთ. ბატონმა გიორგიმ მოგახსენა თქვენ რომ სწორედ აქამდე აკაც შემოგვიერთა. აქამდე მიუხედავად იმისა რომ თუნდაც საბჭოთა პერიოდში არ იყო შესწავლილი და არ უყურებდნენ დიდი ინტერესით იმ ემიგრაციას, ემიგრაციის შთამომავლებს, რომლებიც ვახტანგის ამალაში იყვნენ. აქედან გამოკვეთილი იყო დავით გურამიშვილი და ეს დავით გურამიშვილის შემთხვევაც წარმოიდგინეთ, რომ არ ჩასულიყო საქართველოდან ბატონიშვილი და დავით გურამიშვილს არ გამოეტანებინა თავის დავითიანი, წარმოიდგინეთ, რომ ეს ხელნაწერიც დაიკარგებოდა და რამდენი ასეთი დოკუმენტი არსებობს, თუნდაც ქართული დოკუმენტი უკრაინის არქივებში და სწორედ პოლტავის გუბერნიაც აირჩიეს ქართველებმა საცხოვრებლად და მარტო მათ არ აურჩევიათ, იმიტომ რომ იმპერატორი ამ ტერიტორიაზე აძლევდა მიწებს და ქართველები კი გუსართა პოლკში იბრძოდნენ და აქ იბრძოდა ასევე დავით გურამიშვილი და ის შეუერთდა ამ ემიგრაციას. ჩვენ ვიყავით პოლტავის გუბერნიის ახლანდელ ტერიტორიაზე და იქ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ არის არაერთი ცნობილი საზოგადო მოღვაწის ქართული სამეფო ოჯახის წარმომადგენლის საფლავის. ჩვენ ვიკვლევთ ამ თემას და ჯერჯერობით შედეგები მაინც და მაინც ესეთი გასაშუქებელი არა გვაქვს, მაგრამ იმედია რომ რაღაცას ვიკვლევთ. პრობლემა რა არის იცით, ანუ მთავარი პრობლემა ის არის რომ როგორც წესი ვთქვათ აქამდე ქართველები ნაკლებად ინტერესდებოდნენ ამ ემიგრაციით და მოხდა ისე რომ აი გადათამაშდა რა ეს ყველაფერი ვთქვათ უკრაინულ სივრცეში მთლიანად იქ რაღაც ტიპის მონოპოლიები პატარ-პატარა შეიქმნა რომლებიც იკვლევდნენ ამ ყველაფერს, მაგრამ დღეს მე ვფიქრობ რომ ამ ყინულს მეტნაკლებად გავალყოთ. კატას რატო აძლევთ? კატა არის სიმბოლური, იმიტომ რომ ერთ-ერთი წარმომადგენელი ამ ემიგრაციისა, ანუ სულხან საბა ორბელიანის ძმა, ხო სულხან საბას უკავშირდება და სულხან საბა და ლუდოვიკოს და კატების ამბავი მოგეხსენებათ და რაღაც შორეული ბმა შეგვიძლია გავაკეთოთ. ხო, შეგვიძლია გავაგრძელოთ თქვათ ამაზე და მე მერე შემდეგ გეგმებზეც ვილაპარაკოთ. არაფერი, მე კიდევ ერთხელ გვინდა სადგის თქვენის. და კიდევ მინდა ხაზი გაუსვა რომ არა მარტო დღეს არის კარგი დამოკიდებულება ქართული კულტურასთან უკრაინაში, არამედ თვითონ ვახტანგის ამალის გადასვლის შემდეგ პოლტავაში სწორედ მათ რაღაც ეთყობა სითბო იგზნეს, იმიტომ რომ მათი შთამომავლები დღესაც, აი მაგალითად ჩვენ რომ ვიყავით მირგოროდში ცხოვრობს ოდიშელიძე, ესეთი ქალბატონი არის ხანში, საკმაოდ ხანში შესული ქალია და
შემდგომში რომ ჩამოვედი, ალექსანდრე ბარამიძე ყოფილა 1948 წელს აი ამ დავით გურამიშვილის ძეგლის გახსნასთან დაკავშირებით და პატარა გოგონა იყო ოდიშელიძეო, ზუსტად მე მანახესო და წარმოიდგინეთ რომ აი ეს ქალბატონი დღეს არის 70 წელს გადაცილებული და ძალიან საინტერესო შეხვედრები ჰქონდა. კი, მე ვფიქრობ რომ ერთი მნიშვნელოვანი რაც ალბათ ყველა თქვენგანს დააინტერესებს ყველა შემთხვევაში არის ის ფაქტი რომ რაღაც პერიოდის განმავლობაში იყო ძალიან აქტიური საუბარი იმასთან დაკავშირებით რომ აი დავით გურამიშვილის ვთქვათ გადმოვასვენოთ და საქართველოში დაგრძელოთ და ასე შემდეგ. ჩემი პირადი პოზიცია არის რომ ეს ყველაფერი არის დაუშვებელი, დაუშვებელი არის რამდენიმე მიზეზის გამო, რომ დავიწყოთ ტრივიალური მიზეზით, თლად ზუსტი ვთქვათ თქვათ ასე თუ შეიძლება ასე ვთქვათ დადგენა იმისა რომ ეს არის ყველა შემთხვევაში დავით გურამიშვილის ნეშტი არ არსებობს, არის თქვათ მეტნაკლებად სარწმუნო კვლევა ამის შესახებ, მაგრამ მაინც, მაგრამ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის რომ წლების განმავლობაში უკრაინელები ეპატრონებოდნენ ამ ადგილს, ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კულტურული კერა გახადეს, თქვენ რომ დაათვალიეროთ მირგოროდი, ფაქტობრივად მიხვდებით რომ ეს არის დავით გურამიშვილის ქალაქი, თავის თქვათ საფლავზე აღმართული ობელესკიანად გაგრძელებული თქვათ აი ბიბლიოთეკითა და მუზეუმით, შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ძალიან დიდი უპატივცემულობა იქნება საქართველოს მხრიდან თქვათ დავით გურამიშვილის გადმოსვენება საქართველოში და ერთი მხრივ ეს თქვათ გამოიწვევს ალბათ სრულიად სამართლიან გაღიზიანებას უკრაინული საზოგადოებისა, რომლებიც წლების განმავლობაში თქვათ პატრონობდნენ ამ ყველაფერს და დღემდე ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხიდი საქართველოსა და უკრაინას შორის არის სწორედ ეს საფლავი და ადგილი, სადაც დავით გურამიშვილი მოღვაწეობდა და პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანი წლები თავისი ცხოვრებისა გაატარა და ამიტომ ჩემი პირადად ჩემი პრინციპული პოზიცია არის ამასთან დაკავშირებით რომ არც ერთ შემთხვევაში ძალიან ბევრი იწერება დღეს თქვა ამასთან დაკავშირებით რომ უნდა გადმოვასვენოთ და ამავე შემდეგ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გადმოვასვენოთ იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი რომ ასეთი მასშტაბის ადამიანი თქვა არის დაკრძალული უკრაინაში და არის ძალიან დიდი პატივით მოხსენიებული ნებისმიერი უკრაინელის მიერ. აი ეს მინდოდათ ძირითადად მეთქვა, ბუნებრივია მთავარი მესიჯი დღევანდელი შეხვედრის არის ის რომ უახლოეს მომავალში გაიხსნება ბიბლიოთეკა თქვა კიევში, დაახლოებით ამავე მისი ჩვენ მივდივართ დღეს უკვე სტამბულში და ნახოთ რა მოხდება, თუ კარგი მოხდა აუცილებლად შეგატყობთ. დიდი მადლობა. რა შეეხება უკრაინას ვიზიტს დაუბრუნდით ისე თქვენ შეხვდით სულხან საბა ორბელიანის ეს პირდაპირ შთამომავალსო? ხალი ხალბატონ გაგნა. კი, კი, ჩვენ გავესაუბრეთ, ეს იყო ერთ-ერთი ნაწილი, თქვათ აი ამ თქვათ მოგზაურობისა, მაგრამ მხოლოდ ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ შეხვდით სხვა შთამომავლებსაც და ეს შთამომავლები სრულიად არა სამართლიანად არიან მივიწყებული ქართული საზოგადოების მიერ და მე ვფიქრობ რომ ერთი ვიზიტი კიდევ გაჭირდება, შეიძლება ჩემი არა, ალბათ უშუალოდ სფეროს თქვათ კონკრეტულად ამ სფეროს მკვლევრებისა, რომლებიც თქვათ ზუსტ გენეალოგიებს დაადგენენ ქართველი ემიგრანტების და ასევე დაადგენენ თუ რას მოღვაწეობენ ისინი, რა ტიპის მასალები არის შემორჩენილი ამ ემიგრაციიდან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა 300 წლიანი და თქვათ 400 წლიანი და ასე შემდეგ ემიგრაციიდან რაღაც ტიპის თქვათ ხელშესახები მასალების პოვნა არის ძალიან ძნელი. თუ ჩვენ მოვახერხეთ ეს ყველაფერი და ვიპოვეთ, კი, არის თქვათ მათი შთამომავლების მასალები, რომლებიც მე-19-მე-20 საუკუნის თქვათ მე-20 საუკუნისა არიან დასაწყისის და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივია თქვათ ჩვენი ეროვნული მეხსიერებისთვის, მაგრამ თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ჩვენ უშუალოდ იმ პერიოდის მასალებს მივაკვლიოთ, თუ კი არის დარჩენილი, ბუნებრივია მე ამას სკეპტიკურად უყურებ, მაგრამ რაღაც შანსები თავისთავად არსებობს იმისა რომ ჩვენ მოვახერხოთ და თქვათ აი ეს ემიგრაცია შევისწავლოთ სრულყოფილად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აღნიშნავ იმას, რაც თქვი თქვათ ჩვენი პრესკონფერენციის დასაწყისში, რომ რატომღაც როდესაც ემიგრაციას ახსენებენ, ყოველთვის აი ამ 20-იანი წლების ემიგრაციაზე ხდება სწორება, რაც არ არის მართალი. ბუნებრივია ეს იყო ალბათ ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი კულტურული ემიგრაცია, რა გულისხმობ ჟორდანიას მთავრობის დროინდელ ემიგრაციას, რომელსაც თან მიყვა სხვადასხვა კულტურის მოღვაწეებიც, მაგრამ თავისთავად ემიგრანტები არსებობდნენ სხვადასხვა პერიოდში, მას შორის თქვათ უახლოეს პერიოდშიც და ეს მასალები აუცილებლად უნდა იყოს
თქვათ 20 გულის მოკ 90-იან წლებს და ეს მასალები აუცილებლად უნდა იყოს კარგად გამოკვლეული, იმიტომ რომ ჩვენ ქართული კულტურა, რომელიც იქმნებოდა საზღვარგარეთ, ბუნებრივია დასაკარგი არა გვაქვს და ყველა შემთხვევაში აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ამას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.